მთელი დღის მანძილზე ვრცელდებოდა ინფორმაცია პრემიერ-მინისტრის შესაძლო გადადგომის შესახებ. გავრცელებული ინფორმაციით ღარიბაშვილს საგარეო საქმეთა მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი შეცვლის. პრემიერის ირგვლივ განვითარებული მოვლენები მთელი დღე განხილვის მთავარი თემა იყო პარლამენტში. არის ამ საკითხზე მსჯელობა. მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ნაჩქარევი განცხადებები ამასთან დაკავშირებით. ამაზე მე სამ ეტაპზე ვერაფერს ვერ გეტყვი. საინფორმაციო საშუალებებმა გაავრცელეს, თუმცა ადმინისტრაციაში ესეთი კონკრეტული პასუხი ჯერჯერობით არ გააჩნია. სამწუხაროდ ღარიბაშვილის წასვლა არაფერს არ შეცვლის. პრობლემა არის არა ღარიბაშვილი, პასუხისმგებლობა ეკისრება არა ღარიბაშვილს, არამედ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც ეს ქვეყანა დახია უკან, რომელმაც გაზარდა სიღარიბე, უმუშევრობა. ამიტომ გამოსავალი არის ბიძინა ივანიშვილის გუნდის მთლიანად და მისი პირადად მთლიანად წასვლა ხელისუფლებიდან, რაღაც ხადე არჩევნების გზით. თავისუფალი დემოკრატები უკვე დიდი ხანია ვსაუბრობთ იმაზე, რომ ღარიბაშვილის მთავრობა არის წარუმატებელი მთავრობა, რომელსაც საფუძველი არ აქვს გარდა ერთი რამისა, ეს არის ნდობა ერთი ადამიანის მხრიდან. თვითონ უმრავლესობაც კი არ ენდობა ამ მთავრობას, თუმცა ერთ რაღაცას ვიტყვი, ვინც არ უნდა მოვიდეს, მისი ნამდვილად არჩევს, მას ძალიან მძიმე მემკვიდრეობა ერგება და ეჭვგებარება, რომ ამ უმრავლესობის პირობებში 2015 წლამდე ჩვენი თანამოქალაქეების საცხოვრებელი პირობები უკეთესობისკენ შეიცვალოს.